Chacun sous semaine. Sami, Ori, შენ მან თამაშ გარეშე უნდა გადაგო წინიდან იღებ პირველი უნდა გადაგო მეტი უნდა მანახო მან გადაგორება რო გინდა რა კაპიტანმა მითხრა კაპიტანი კარი კარი მიქო ჩავარდილია შენიანი ვერ გათამაშებ მაგ ბიშუარზე ერო საიდო ხე გამო გული ჩიც ცოტა უბურთოზე ბოჭავთ აქ შავი უბურთოზე ბოჭა 21 უბურთოზე ბოჭა წამიაცე რა არა ვარ მომდი ჩემთან აი სტარი ხდე გაისწორე კაი აა კაი ფიჭებო ფიჭებო ხელი ხელი მაყურებიე დამანა არა კურტან კურტან გას ლაშა გადი ლაშა გადი ჩაქციო გამოვიდა 13 ნომერი უბურთო კაც ეჯახება ბლოკავს გაყავს ორში გიშობო? ჯარი ხო, საითქო. რა მოხდა? რა მოხდა? იმას გამიწვია და წადი. აი, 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 ა
ორი მიმღები არის. ადრი არ ამოხვიდე ხელს დაელო. ერთი, უბა, სამი, ორი. ძინა, ძინა ბორა. შაპო გადაბა. გას. დაიღო. გადადი, გადადი. ჩარიმი სუბიატესობა აქ რუსთავს. გამოიყენე. უკან წავედი ჯარიმაზე ბრუნდებით რა. მანე მანე შენზე ჰაერიდან ჩამოიყვანე პირდად, უნდა დაეოდო კაცი ჩამოსვლა. ჰა, აი ძო ხურავდი. ჰაერში თამაში. ხო, კარი. გამას 15-იანზეა ზუსტად, ხო? 15 რა? 15-იანზეა ზუსტად. გამას ჯარიმა რა ზეა ბატონო? ბატონო. ჰაერიდან ჩამოყვანა. მაგაზია ჯარიმა? აი, იგი ანდრო. ანდრო, ხო, ჰაერიდან ჩამოყვანა. კაი. ანდრო, ხო. მივხედა. არ ნერვიულობ. წინ თამაშია, მაგრამ ანამდე შავზე იყო. კი, თავზე იყო და გუნდები წინ თამაში. ხო, მასის დროს ვერ ჩაჭერი და. რაცულა ბა, თუ კერები რა. განსაკუთრებით ყურადღებით. ესე ჯანი. სივრცე ისე ავიღეთ, რომ სამი მოქმედებისთვის ქონდეს ადგილი. სიგნალებს ველოდები. არის უყურები სოფლის. ხრები, ხრები გარე და პირდაპირ უყურები. გურთი არის. გურთი, გურთი. გადი, გადი, გადი. გურთი მოვა, ჩვენ მოვეწყოთ, გურთი მოვა, მეგობრებო, მოვეწყოთ. მოდი, მოდი. ხო, ისავერ დავდო მაგალატე. ბიჭებო, დაუჩქარეთ რა. მოღალატეა, გურთი მოვა, არ იმენს. მეორე. უბურთო და არ დაგხტოვებენ. დაბლა მეორე. უფა. ბაცო, ბაცო. მეორე. აი. მოხრა. ანუ, ხალო. შეკრა. შერკინება. ბაჭა, მისვი. ბაჭა, ძალიან ზემოთვა. ბაჭა, ვერ შევაჭრე. კაი. რაცასე გავთამიშო. არ გადახვიდე ძალიან. შენ ხარზე არ მოკიდე ხელი, რა შეიძლება გძელი ხელი. შენ ზონაში დარჩი. ტოჩი, წეტილი იგივე. ბოლო გეხნა ეს. გავა, ვაჭები. გავა იმის. მეორე. გავან ბიჭენ პირველ ხალს. გავან მოხრა. შეკრა. შერკინებად გას. გას. გავან მიაწვა. მიაწვა. მიაწვა.
მოწება აქ სიქარას. მისვინე? ორი. სამჯერ დაგიძახე რა, თამაშგარის უპირატესობაზე 0-ში. ხოვით ნოჩახვიდე, კაი. მითხარი? მის კარგად. შეიძლება ხელს მოკიდება რა. აი აქ არის წეთე. ვინ რა? ხელს ვერ კიდე. შენ კიდე უფრო კიდე ვიდრე ეს. აი წეთე ნახე. ელა თიქავ და ვაკონტროლებ თამაში. აი ძალიან კაი, ეს გავიშიროთ რა. გუთი მაღლა. მეორე. ვითხარ ხო? წავიღო გასაგებია. ხო მე კაი. დავიღე. ეორე. ანუ ხელი უნდა მოკიდო რა მე. მეორე. მოხრა! შეკრა! დაერუსავი! შერკინება დგას! გაიტანე! ¡Vamos!
შეტანილია carry din შავები შავები ანდრო შეუბი ერთო. დაიწყო. ბური. არ დაიჭირო, არი ბურთი. გამოაჩინე ბურთი, ხედავ, ხედავ. შედიოს მინელებს. კაიდა. ლუსი, დამთავრდა უპირატესობა. გამოიყენე. გადადი მასში. ლაშა, ლაშა ხვევი. გადადი. შემოდი. Itamashe. Ali. კაპიტნები ჩემთან მოდით. ჩვენ კიდევა მოიჭიეთ. კაპიტანი რუსავი. ჩვენ ჩვენ კიდევა. ეგეთია, თან არ იქნება ეს. წერან გაიარე უპირატესობა. მაგრამ აღალი იყო. თქვენს არა არა, თქვენს გამართულებს შეჭი. ბოჭობიო დავწიოთ რა. მეტი რა ეგეთი. ჯანგო სისტემა რა. რატო მეუნები? ექიმ იყავს, ექიმ. მაგარი გადარჩენილი ხარ თქო უთხარი მაგას რა. Всё. Просто вопар. Вот яуко. Давай, карга дауч, просто. Темпи არ დაუო. Ара, გავაგზავნოთ. Кура, кура. Кура. Всё. Танашо. Куда хел сукур? Болия! რაკია ბოჭვა მალეგადი მალეგადი მიშო მიშო გონია რა შენი შეტევი ძოს შენი ემოციების გამო ჯარიმა შეგიტრიალდება არ მიშურდა შეგიტრიალდება დამშვიდი რა არა ჩადაგეთ აი
მესი გავიდა ზუსტადაც. ისა კაპიტანი. We have injured there. We have injured. ტრავმა გვაქვს. ხო, მიხთ. არ შემოსულა და თორე ხო გათამაშებთ. კია უთხარი გადაიყვანო თუ შეულია რა. მართლა? ა მას ჯერ უნდა გავიდეს და მერე დავიწყებ თამაშსა. ახო. ნახევარი გავიდა ზუსტად. დაში დაუკარი თიმკას დაში. დაში დაუკარი. Ростав. ერთი კაცი გავიდეს, მადლობა. რვა ნომერი თამაშგარ. არასდროს არ ჩასულ ხარქვევით. დროგაჩერ. შეძლე ჩაკო. თამაშგარე 8 ნომერი. არევი. არა. აუდა. ბალ რამო. ზორმეძე მუშავდა უკანა ბლოკი. მოსვა ან გა. აი ბიჭი, ბორ. კაი, ეტო ჩი მადლობა. დროზე, დატრება. გამოვა. ხელს უყურე რა. ნახე უკან ამღერაცია, უკან ამღერაცია. ძალიან დიდი ბოდიში. შერკინე უკვე 15-იანზე. ჰაერში ხოდა წინ თამაში. ჩვენია, ჩვენი გვერდა. აი. აუდი თამაში აქვს. იჭებო. იმის და მიუხედავთ, რომ პირველი ორი შეკინება არ იყო, მესამე იყო ძალიან კარგი. ესე იმუშავეთ თუ შეიძლება. წერტილი აქ არის. წერტილი აქ არის. საკოსო და აქეთ მოდი. პირველი ვაწევი თე მეორე ხანს. დავაი რუსთავი. მოდი. სამ. ვა. ციჩი ბამბა. გავიდა და მეორე. მეორე. ხელი გაწე. ხელი გაწე. მოხრა. უსიკვა დაიწახოს. შეკრა. აი საში. შერკინება დგას. დგას. მიაწვა. გაიტანე. ოჭაუ
I'm standing here. You need to play from here. Shaking him up. Oh, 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 ხოდი შევადგენო თავი ხე თამაში არ შემიმჩნევია ყურა დღევით ხდება მაგრამ კარგი იყო ბიჭებო რა ვიცი სხვა ყველაფერი ისე იყო რა ფერი პირველი მოვიდა რა კარგად ნაცნობები ხართ ერთმანეთს შენ წამოვა რა დამეხმარე დაბრაკული არ მო ძველი და ახალი თაობის ჭინილი გო მეორე მეორე გას დაუდა ტოჩი ხარი ტოჩი ხარი მოხრა ой bueno давай вау ბოდიში რა შეკრა შერკინება დგას გაიტანე გაიტანე ბოლოფექსე ბოლოფექსე რუსთავი დამთავრდა და უპირატეს. ჩერდა დაშავებულები ყოს. თორმეტი. შეძლე? შეძლე? წყალი გავიდეს. მეორე ხოდა, არა, გვერდა შედიოდი, მაგრამ გავლენა არ ქონდა რა. არა, არა, კონტრაქტი წახვედი გვერდა. დრო. 9 ნომერი, 9 ნომერი. მოხი გადი გადი რო რა გადი რო ნომერი იარა გადი გადი არა უშო ჩამო ე შავი წავიდა ქვევით აი შეიძლება აი
შაუბი Ну, это я с Гарри Тарь, там еще.
აფსაიდი აწიროლი. აი რა ითამაშე რა. ხელი ჩატმა. გადარჩი ხუჯელს, იმიტომ რომ სივრცე არ იყო და რაოდენობა არ იყო, მაგრამ კაპიტანი. ჯარიმე მაიმატა რა, რაკი ჯარიმე თამაშგარის. ეხა ხელი შეტყმაა. მეტყურა დღე მიჩავა. კაიაკ ხელი შეტ. ჩემო დისციპლინა რა, დისციპლინა გჭირდება. ура! ура! ორჯერ დაჯარი მიგვი ყურადღების შეფა. კაი 5 მეტრი აინდა 9.5 მეტრა. რუსთავი 9.5 მეტრ ჩავედი. კურტან, კურტან, ხათი. დამთავრდა უპირატესობა. ადრიარა შეხედე წინიდან წინიდან ხარ რა წინიდან ხარ უკენდან ციკარა ციკარა კაპიტან ვიბა გამოიჩინე თამაში სამი ბუმა დამჭყალი ტეცე. შემე ჩემბრალია მე. მე უნდა გავწეულიყავი მაგ. ნახევარი წუთი. ბოლოს გათამაშება. ოცი წამ.
ხელში რა. აო. აა, გოჭვა, ხელი. აბეგურე, აბეგურე. და შევადება. არა, შენი წები გვერდზე. აუჩი, აუჩი, ნოდა. No hands. No, no, no. არა, ხელი არა. კონტრა. არის. რაში მიშადე? დროგასულია. დროგასულია შენი. გადაია. მე გადაიარე, გადი, გადი. Wait for me. Капитани! Წავედით, ადრე არ წავედით. გამოიყენე! გამოიშალე, გამოიშალე, გამოიშალე. გამოიშალე. ითამაშე, არი ბურთი. 3 2 ფეოდი. Шако адре არ გამოხვიდე რა. გას! გას! დი! გამოს, გამოს! უკან! უკან, ითამაშე. უკან, უკან. უკან, უკან. კაი მორჩი რა, რამაზ მორჩი. გამოიყენე! ჩადი ხე. ბატონო, ჯუატო იყოს ეს. ყველანი ჩაიყარეთ ეგრევე ბუჭოში მე რა. მომისვინე. ბუჭო, ბურთი. მომისვინე. არა, ბურთი გოლი იყო ბუჭო. მომისვინე. გაუეცა მომისვინე. არა, არ გავარნიე. ბუჭო აი. თქვენი სამწუხაროდ დავიდა რაღაცეებს წვიდი. ეხა 10 მეტრი გადაგიწიათ. შემდეგ იყო კაცრი. ეს. ისა. ოთხი. ხა, ისა დავს. ხო. ჩავარდი. გამეოდე. დრო უნდა ჩავრთო რა. ჩეხედე. პირველ კაც ჩეხედე, პირველ კაც ჩეხედე. 6-იანი! ხო? კურტან, კურტან. კურტან. შეტანილია! ბოჭვა! არა მოხი. მადლობა. პირველი კაცი, პირველი კაცი, პირველი კაცი. 4-იანი რა, 4-ი აქვს.
გაჩერებული გოლი შეიხოს არ დავა პატარა მეორე იყოს ეს არა ერთი კაცი გავიდეს ერთი კაცი შია არაფერი არა. წინ თამაშის უპირატესობა. გამოიყენე. ტაიმში ბოლოსკენ ძალიან კაი შეკინებები იყო რა. ესე ვიმუშავოთ თუ შეიძლება რა. საბაგიტოვებ. ხოტო სიგარა ხარ ფაზია. ბურთი გადმოა ძერა ერთ ჩვენი ბოლში. დრო თამაშობ. დანელ დათვალი არის შეცვლა არის? შეცვლა. ვიშვა გივა ჩემოდის. ხოტო ხარი გარე და პირდაპირ იყურები რა. თამაშობ. პირველი. სამი. ოჩი მხარი. მოხრა. ბორაჩანი. შეკრა. შერკინება დგას. დგას. წნეხში ხარ და ტრიალებს შეკინება. აი აბა. არაფერი. კარები, კარები. აქ არის. წნეხში ტრიალ. კარები? აქ არის ამას არ მომპარული ხო ჩემ. Thank you.
გამოდიხარ გარე და ქვითვინ. ვინა? ეს კარეთ გამოდის შენ. პირველი. კარეთ გამოდიხარ და ქვევის მინდა. ჩემთან არის მოძრა. დამას გვერდზე არის. გვერდიდან წამოხ. არა, ხომ არა. და რო არტო მაინც არ ჩერდები. არ მოუძურე რა, არ მოუძურე. დაუჭარჯოთ ბოლო. და ძალიან მოედანს თუ ხარ კი? ველაბია არი. უმა! მოდი, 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 მოდი. არა, არა, არა. არა, არა, ტიტლების არის ჯერ ისინი გადავიდა. კი, არა, შავების არის, შავების მოდი. უკანიყო ითამაშე. საჩუნო შეშთავაზო ხომ მეგვიჭველი რა. აი, შეიძლება. ჩაუმოსული. ნამდვილი გინდა. 25 წა. ჩიგამ შემდეგში ცივ შემოვიტან ინულებით. ცივი არ არის გაიანდროს. არა. აი, სიტყვის ტემპერატურა კაი. ორგანიზმი ვერ ამუშავებს ცივ დაღლილზე და ჯიგა
ჩარ. აი. არ ვიცი. არ ხარ პენალტიაში. მაგაზე მაგალი რა. ვერა ვინახე ხარ. ვიდეო რეფერი არ მყავს. ასე გაძლევ. მერე ის რომ გოჩაკუსი. ჩემი ხაზი. თავი გაქვს ხაზი, მე მაგარი. ყველა მდევარ პატივისცემ. უხელებო? ბურთს ზევით შემოვიდა დაჟრის. შავი ხა. ვერ თვითონ როგორც ვითხრა, ბურთზე იყო პირდაპირ რა, ზევით არ ყოფილა. ვერ თვითონ ვითხრა ამიტომ. ბურთზე იყო პირდაპირ, ბურთს ზევით იყო ბურთი. ხოლმე ხარში მოვიდა. ელთა შემოვიდა ხარში. თან ბურთანაც იყოს უხელებოს მოჭვა იყო და ხა. არა, ადამიანური თვალით არ გამოშვა, ვიდეო რეფერი არ ყავს რა, გავაკეთე. ვიცი რა საყოლე მეს. ესე გეუბნები. როგორც თქვენთან არ დამინახავს არც იმაზე არ დამინახავს. რაღაცა ეს. მა გითხარი. ვერცერთი მსაჯი ვერ გეტყვის რა ყველა თამაში ყველაფერს დაინახავს. მე არ გეუნება. ეს. ეს. ეტი რა გინდა ხო? დრო. გამოიყენე 9 3 2 შეტანილია არა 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 ეს ხარ შავები უკანი არის ბიჭებო უკანი არის მადლობა ჭირო ამაში თვითონ უკანანია ძალიგა მეორე ჯერ ეგეთ რაღაცას იზავდა დაჯარიმდა ეხა შეკრიებს ვერცობას გიბრუნებ აი რა გინდა ეხა რატო იმას აი შო რატო მორჩი აქ წინ თამაში იყო შავებს მეორე ჯერ ეგეთ რაღაც არ გვაქვს აი როსტა რამეს ეს დიანი დარტყვის მე, დარტყვის მე, გაჩერდი, კაი? 17 წუთი აღარ და აი ახალი ბიჭი. დრო გვაქვს 16 წუთი. აა რა? ეხა შემოვიდა თამაში მიგო. ადრე შემოვიდა. ადრე არ მომ. დარტყვის მე გავჩერდი. მოხრა! შეკრა! შეკინება დგას! აი რა, აი რა, იმას რატო? არ მე მითხარ. ეს უკან გადი. ო, აი, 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 აი. შეშე. მოკტა თამაში. უკან არ წახვიდე რა, კაი, დათმა მიიღე. მე შეიძლება უკან წავიდე, მაგრამ თავიდან იჭირე, კაი. ესე დავალება იყო ხმი. დავა, გამოვასწორეთ ეს. ალო, დაახლოებით. ლადო, ლადო. ადრე მიწოდე ჯარი მე რა ქვია ყურადღებით იყავ. მოხრა! შეკრა! შეკინება დგას! გას! გადა! აშო, მოჩი, მოჩი, მოჩი. ეცერია გული. არ დაიჭირო არი ბურჩი მადლობა კაი მუშაობა იყო კაცო ბურჩი ჩავსი ბევრი მარ ჩარი მის უპირატესობა აქვს ჩავებს არის ხო ბურჩი ჩავსი
მოვიდა. შედი ახლა. აი, ვერ მივიღე თუ ბლაცო. რაკის თამაჯარეში ხარ მეტრიაში? გავიშავო. ოჭვის, კაი. თამაშე. ანგარიში მითხარი რა. იმას გითხრი. მაინტერესებს. აი დროგა, დროგა ჩერებულია ექიმი. შაკო როგორ ხარ? ორი შეძლებ? მარჯვენა მიტყავ თუ მარცხნივ? ოცდაორ შავები. არა არა, 19. სტრაფი აღარ არის, სტრაფი აღარ არის. ოქიანის ხიდა. იყო არაფერი არ არის. ვენი ძიძები საუდი ექიმი. გავდოსთან. აი რა ძიო. აი. მაქსიმუს. შეძლებ. კაი ავდგეთ, მაგრამ წყალი გავიტანოთ რა, წყალი გავიტანოთ. წყალი გავიტანეთ. რამდენი არის?
იჭებო 10 მეტრა რა. ხო, შენგან გადავიდე. მე ვერ დავინახე გვერდით. მე ვერ დავინახე გვერდით მომიწრა უკაცო. არა უშ, არა უშ. წინ ყო ერთეთია. ვერ დავინახე რა. რაც არაჩან არაჩან რა გავაკეთო. Ისლები? შემოვიდა შეცვლა? არა. ჰუკერი? მოვიჭი, ვინ არის ჰუკერი? აბას? არ მიშოვა რომ ერთო. ხო, შეხო ხარ ჰუკერი, ხო წერი ხარ? შემოვიდა. შეულია რავი პროფესიონალი ჰუკერი თუ არა თამაშა? არა, არა. ხო, პროფესიონალი. კი უნდა მიხრა. ბიჭო. კი უნდა მიხრა. გამბი. ხუთი. მეორე? მოხრა. შეკმა რათვალა რა? შეკურა. შეკურა. შერკინებად გას? გას. არის სამ. დავიდა. მერე გივსე, მერე გივსე. მიატე, მიატე, მიატე. უპირატეს აბა გაქვს ჯარიმი. გავ, გავ, გავ. ჯარიმის უპირატეს აბა აქვს რუსთავს. გამო, გამო, გამო. ვერ მივიღე თუ პირადესობა. ვის რა ზურგს ხოლმე? თელის კრა. მალე მალე. მაგსაი. არა არა, 6 6 ნომერზე იყო ხელის კრა. там ау чече кайшале сейбойтан яйк бичебо ара чота ковит ра ара дива сейбойтан яйк ра кайшале тамашонда мере очва შვიდობა გვაქვს კაპიტანი. აი ღირს. შეკნება. აი ბეტინა. და შო, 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 ბიჭო, ვიცი. აი ვითამაშო. აი ბიჭო, აი ხეშე. შვე, შვე. აი წერტილი აქვს რა. აი აი სკაია იდე. კი არ ვიცი. დარწყვის მერე გაჩერდი. მეტი შურცე რა. კი არა. მეორე. სამი. მოხრა! შეჩემა. შეკრა. შერკინება დგას. ჯარიმებია რა თან ამ ზონაში მეტი აღარ დაჯარები. ჩავარდნა. ჩავარდნა.
ვაჟი გამო გამო ვიხარ მაი გავიჭე გავიჭე გადი ბაგორი ბანდობი გამო გამო მაი რა საჭმაშა ამას გარის უბრალოდ და გაუსი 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 კლავდიუს გადარჩენილი ხარ თამაშ გარეში დრო გვაქვს 2 წუთი წუთი ნახევარ რამდენი ხანი ვიყავი 22-ში იყავი რამდენი თუ ვიდა დავამატეთ 15 წუთი ისე აი სამი ყო თამბორი აი სამი შედი, შედი, ორი ორი ვიმღები არ დადგეთ. გადმოცელილია თამაში. მოლია! იგივე მოლია. ანდრო ქოვიჩანი, ქოვიჩანი, მადლობა. გამოიყენე! მოჭავები მარე გავიდეთ. აი აი ეს. აი ბა. გაგი სუკანი მიდა, დოჩი მიდა. ითამაშე. გარეთ, გარეთ. ოჩა, მაგა, მაგა.